დღევანდელი დღის თემა. იაკობიც წავიდა თავის გზაზე და შემოხვდნენ ღვთის ანგელოზები. თქვა იაკობმა მათ დანახვაზე: ეს ღვთის ბანაკია და უწოდა სახელად ამ ადგილს ბანაკები. ვიცი რომ გუშინდელმა ჩვენმა განგრძობილმა საუბარმა მოგქანცათ, მაგრამ კეთილი ინებეთ, თქვენი შრომა ამაო როდია. თქვენ ირჯებით უფლისათვის, რომელიც ხანმოკლე გარჯისთვისაც კი დიდად აჯილდოებს. თუ სხეული დაუძლურდა, მით უფრო გაძლიერდა სული. თავად მე კი მინდოდა სწავლების შემოკლება, მაგრამ თქვენი ძლიერი სურვილისა და ანთებული მოშურნეობის დანახვამ არ დამანება საუბრის დასრულება მანამდე, ვიდრე მონათხრობი ბოლომდე არ გადმოგეცით. ვიცოდი რომ ამით დიდ სიამოვნებას განიჭებდით. შემოთავაზებულმა საუბარმა განსაკუთრებულად მკაფიოდ წარმოაჩინა თქვენი გულმოდგინება და სმენის გაუმაძღარი სურვილი. ამიტომ თავად მეც, რაკიღა ყოველდღიურად ვხედავ თქვენს მზარდ მოშურნეობას, დიდი სიამით წარმოგიდგენთ სწავლებას. ამჯერად შეძლების დაგვარად განვაგრძოთ ის, რაც გუშინდელს მოსდევს. თქვენს სიყვარულს ჩვეულ ტრაპეზს შემოვთავაზებ. მაშ ვნახოთ, როგორ მოგზაურობს მართალი ლაბანთან დაშორების შემდეგ. რაც წმინდა წერილშია გადმოცემული, იქიდან არაფერია ტყუილუბრალოდ ნათქვამი. არამედ, ყოველივე რაც მართლის გარშემო აღესრულება, დიდად სარგებელია ჩვენთვის. რადგანაც ყოველთა ღმერთი გამუდმებით მათი თანამავალი იყო და მოგზაურობის სიმძიმესაც უმსუბუქებდა, მაშინ ამ მოგზაურობის უბრალო აღწერაც კი დიდად მარგებელია. ნათქვამია, რომ როდესაც ლაბანი თავის სახლისკენ გაეშურა, იაკობიც წავიდა თავის გზაზე და შემოხვდნენ ღვთის ანგელოზები. მას უკვე აღარ ეშინოდა ლაბანის და ამ განცდამ ძმის წინაშე შიშს დაუთმო ადგილი. კაცთმოყვარე ღმერთი მისი გამტკიცებისა და შიშის გაფანტვის მიზნით ანგელოზთა დასის ხილვას მოუვლენს მართალს. შემოხვდნენ, ნათქვამია, ღვთის ანგელოზები და თქვა იაკობმა მათ დანახვაზე: ეს ღვთის ბანაკია და უწოდა სახელად ამ ადგილს ბანაკები, რათა ამ სახელწოდებას აქ აღსრულებული ხილვა გაეხსენებინა ყოველთვის მისთვის. ხილვის შემდეგ იაკობმა ნათქვამია გაგზავნა მაცნენი ესავთან თავის ძმასთან სეირის მიწაზე ედომის ველისკენ. დააბარა მათ: უთხარით ჩემს ბატონს ესავს. ნახეთ როგორ შიშობს მართალი ამ ხილვის შემდეგაც კი. მას ძმის მრისხანება აშინებს. შფოთავს, ვაითუ მისმა ადრინდელმა საქციელმა ძმას მასზე თავდასხმისაკენ უბიძგოს. უთხარით ამბობს ჩემს ბატონს ესავს, ასე ამბობს თქო შენი მორჩილი იაკობი. ლაბანთან ვდგმურობდი და დავყოვნდი აქამდე. მყავს ხარები და სახედრები, ცხრის ფარა და ჩემი ყმები და ყმაქალები. კაცი გამოუგზავნე ჩემს ბატონს მოსახსენებლად, მადლი მინდა ვპოვო შენს თვალში. შეხე როგორ ეშინია ძმისა და იმისთვის რომ მისი კეთილგანწყობილება მოიპოვოს, წინ აგზავნის მასთან ხალხს თავისი დაბრუნებისა და თან ჩამოტანილი დიდი ქონების ამბის საუწყებლად. იმასაც აცნობებს თუ სად გაატარა ამდენი ხანი, რათა ამით მისი მრისხანება შეამსუბუქოს და დაამშვიდოს იგი. ასეც მოხდა, რადგან ღმერთმა გული დაუმშვიდა ესავს, რისხვა დაუცხო და მშვიდობა შთაუნერგა. თუ კი ღვთის სიტყვებმა ლაბანსაც კი აღუძრა შიში, ლაბანს, ვინც ასე მიზანმიმართულად დევნიდა იაკობს, მით უფრო ბუნებრივი იყო ძმის გული მართლისადმი სამშვიდობოდ განწყობილიყო. მობრუნდნენ მაცნენი იაკობთან და უთხრეს: ვიყავით შენს ძმასთან ესავთან და ისიც მოდის 400 კაცით შენ შესახვედრად. აი სწორედ ეს აძლიერებდა მართლის შიშს. მან ხომ დანამდვილებით არ იცოდა რა ჰქონდა განზრახული ძმას და როდესაც მისკენ მომავალი ხალხის სიმრავლის შესახებ შეიტყო, შეშინდა და შეყოყმანდა. რა კი ამდენი ხალხით ხვდებოდნენ, ხომ არ ჯობდა ომისთვის დაეწყო სამზადისი? იაკობი დიდად შეშინდა და შეშფოთდა. შიში უშფოთებდა სულს, აღარ იცოდა რა ექნა და დიდად გაუჭირდა. ამიტომ თავზარდაცემულმა თვალთა წინაშე უკვე სიკვდილი რომ ესახებოდა, გაჰყო ხალხი, თან რომ ახლდა, ცხვარძროხა და აქლემები ორ ბანაკად და თქვა: თუ დაეცემა ესავი ერთ ბანაკს და დაარბევს, მეორე ბანაკი ხომ გადამირჩება? აი რა ჩააგონა მას შიშმა და საფრთხის ძლიერმა განცდამ, რაკიღა თავი უკვე მახეში გაბმულად წარმოედგინა და მან მიმართა უძლეველ უფალს და ყოველთა ღმერთს მასთან დადებული აღთქმის აღსრულებას თხოვა. თითქოს დაეუბნება მას: ახლა კი დადგადრო რომ შენი აღთქმის და მამათა ღვაწლის გამო დამეხმარო მე, თქვა იაკობმა ჩემი მამის, აბრაამის ღმერთო, ჩემი მამის ისაკის ღმერთო, უფალო, ამბობს იგი, რომელმაც მითხარი, შენს ქვეყანაში, შენს სამშობლოში დაბრუნდი. შენ ვინც უცხო მიწიდან გამომიხმე და მამასთან დაბრუნება მიბრძანე, იმ მიწაზე სადაც დავიბადე, ღირსი არა ვარ ყველა იმ სიკეთისა და წყალობისა, შენს მორჩილს რომ უყავი. ისე შემეწიე, ისეთი წყალობა მომივლინე, როგორიც ახლა მჭირდება. უკვე ამდენჯერ დამანახე რომ ზრუნავ ჩემზე და ახლაც ძალგიც რომ ამ უდიდესი განსაცდელიდან მიხსნა. მე მახსოვს, შენი ჩემზე დაშვებული განგებულებით, ამ კვერთხით გადმოვლახე იორდანე. მე ვისაც ოდესღაც უცხო ქვეყანაში განგზავრებისას ერთი კვერთხის გარდა სხვა არა გამაჩნდა რა. ახლა კი მოვედი და ორ ბანაკად ვდგავარ. ასე რომ უფალო, ამდენი წყალობის მომზღნელო ჩემთვის, ჩემი ქონების გამომრავლებელო, მიხსენი ესავისგან, ჩემი ძმისგან, რადგან მეშინია მისი, არ დამეცეს და დედაწულიანად არ მომწყვიტოს. აკი მითხარი, სიკეთეს გიყოფ, ზღვის ქვიშასავით აურაცხელს გავხდიო შენს შთამომავლობას. დააკვირდი მართლის ღვთისმოყვარებას და მის ღრმა მადლიერებას იმით, რომ იგი სხვას არაფერს ითხოვს ღვთისაგან, გარდა აღთქმის აღსრულებისა.
მადლობას უძღვნის იგი ღმერთს ადრინდელი ქველმოქმედებისთვის და აღიარებს, რომ სრული სიშიშვლიდან და უპოვარებიდან ღმერთმა იგი უმდიდრეს კაცად აქცია. ახლა კი ღმერთს ევედრება საფრთხისგან იხსნას. აკი მითხარი. ამბობს სიკეთეს გიყობ, ზღვის ქვიშასავით აურაცხელს გავხდიო შენ შთამომავლობას. როდესაც უფალს ამას თხოვს და ლოცვას აღავლენს, თან თავის მხრივ ყველა ძალღონეს არიშურებს. გამოარჩია ნათქვამია თავისი ქონებიდან ძღვენი ესავისთვის, თავისი ძმისთვის. ძღვენი გაყო და წარგზავნილებს ისეთი სიტყვები დაავალა, როგორიც ესავის კეთილგანწყობას მოუხვეჭდა თავისი უხვი ქონების შესახებ ამცნო. უთხარით, ნათქვამია აგერ, შენი მორჩილი იაკობი უკან მოგყვება თქო, რათა ჯერ კეთილად განეწყო ძმა და ამის შემდეგ თავად შეხვედროდა. მერე კი ამბობს სახეზე შევხედავ, იქნება შემიწყალოსო. აქ კვლავ ღვთის გამოუთქმელ კაცმოყვარებას დააკვირდი და იმასაც, რომ იგი ყოველთვის ვითარების შესაბამისად ავლენს თავის განგებულებას. ასე მოხდა ლაბანთან დაკავშირებით. იაკობმა ჯერაც არაფერი იცოდა იმაზე, რომ მისი უჩუმრად წასვლის გამო ლაბანი შურის ძიებას გეგმავდა და თავდასასხმელად უკვე უკანაც მიჰყვებოდა. სწორედ ამ დროს გამოეცხადა ღმერთი ლაბანს მისი რისხვა მოთოკა და უბრძანა, რომ არანაირად სიტყვითაც კი არ გაებედა იაკობის შეურაცხყოფა. ასე უთხრა: ნურც კარგს ეტყვი იაკობს, ნურცავსო. და ეს ყოველივე მართალმა თვით ლაბანისგან შეიტყო, რათა ამით შეეცნო თუ რაოდენ დიდი განგებულება აღსრულდა მასზე და ამით სულიერად გამხნევებულიყო. ახლა კი როდესაც ძმა დამშვიდებულია, როცა უკვე ამდენი დროა გასული და ესავე აღარ ბრაზობს და მრისხანებს იაკობზე. იაკობს ყოველივე ამის მიუხედავად მაინც აშინებს და აკრთობს ძმასთან შეხვედრა. სახიერი ღმერთი უკვე განსაკუთრებულს არას უცხადებს ესავს, რადგან იგი არ აპირებს რაიმე ბოროტ საქმეს ძმის წინააღმდეგ და მხოლოდ მართალს ანუგეშებს. მას შემდეგ, რაც მოციქულები საჩუქრებით გააგზავნა, იაკობმა ცოლებთან და შვილებთან ერთად მდინარე გადალახა. სწორედ აქ, ბანაკში, ღამით მარტო დარჩა იაკობი და ერკინებოდა მას ვიღაც კაცი გათენებამდე. ფრიად კაცთმოყვარია უფალი. როდესაც იაკობი ძმასთან შესახვედრად მიდის, რათა მანამდე აშკარად დაარწმუნოს იმაში, რომ საფრთხე არ ელის, ღმერთი კაცის სახით ერკინება მართალს. ხოლო როდესაც მებრძოლი ხედავს, რომ იაკობი ძლევს მას, შეახებს მის თეზოს სახსარს. ეს ყოველივე ღვთის სიმდაბლეზე მეტყველებს მის სურვილზე იაკობის სულიდან შიში განდევნოს, რომ მართალი სრულიად უშიშრად წავიდეს ძმასთან შესახვედრად. როდესაც იგი შეეხება თეზოს სახსარს, ნათქვამია, რომ ეღრძო იაკობს თეზოს სახსარი მასთან შერკინებისას. შემდეგ იმისთვის, რომ მართალმა მასთან მებრძოლის ძალა იგრძნოს, ეუბნება იაკობს: გამიშვი, უკვე თენდება. მართალი გრძნობს ამ სიტყვათა წარმოთქმელის ძლიერებას და პასუხობს მას: არ გაგიშვებ, სანამ არ მაკურთხებ. დიდებულ და ჩემს ღირსებაზე აღმატებულ პატივს ვეღირსე, ასე რომ არ გაგიშვებ, ვიდრე არ მაკურთხებ. მებრძოლი კი ეკითხება: რა არის შენი სახელი? კვლავაც ღვთის დამდაბლებას დააკვირდი. განა რომ არ ეკითხა, მან ისე არ იცოდა მართლის სახელი, მაგრამ ამ კითხვით კვლავ მისი რწმენაში გამტკიცება სურდა და იმის ჩვენება თუ ვის ელაპარაკება. როდესაც მართალმა უპასუხა, იაკობი მქვიაო, მან უთხრა: ამიერიდან აღარ ითქვას შენს სახელად იაკობი, არამედ ისრაელი, რადგან ღმერთს ძლია და ადამიანებს დაასძლევ. ხედავ, როგორ ერთბაშად გვაჩვენა მიზეზი იმისა, თუ რად მოიღო ამგვარი მოწყალება მართალზე. ამასთან ერთად, სახელის შეცვლით ასწავლის მართალს, თუ ვინ იხილა და ვისი ძლევის ღირსი შეიქმნა. ამიერიდან ამბობს აღარ ითქვა შენ სახელად იაკობი, არამედ ისრაელი. სიტყვა ისრაელი ნიშნავს ღვთისხილველს. შენ ღვთისხილვის ღირსი გახდი იმდენად, რამდენადაც მისი ხილვა შეუძლია ადამიანს. ამიტომაც შეგარქვი ეს სახელი, რომ მთელი მომდევნო წლების განმავლობაში იცოდე, რაოდენ საოცარ ხილვას ეღირსე და დაურთავს, რადგან ღმერთს ძლია და ადამიანებს დაძლევ. ასე რომ ნურაფრის შეგეშინდება და ვინც უნდა იყოს, ნურავისგან მოელი, რომ გავნებს რამეს. შენ ისეთი ძალა მოგეცა, რომ ღმერთთან ბრძოლა შეძელი, მით უმეტეს დაძლევ ადამიანებს და უძლეველი შეიქმნები. როდესაც ეს მოისმინა, მოსაუბრის დიდებულებით გაოგნებულმა მართალმა ჰკითხა: მითხარი შენი სახელი? უთხრა: რისთვის მეკითხები სახელს? და იქვე აკურთხა: შენთვის დადგენილ საზღვრებში დარჩი და ზღვარს ნუ გადახვალ. ჩემი კურთხევა გინდა? აი გაკურთხებ, იქვე აკურთხა. უწოდა იაკობმა იმ ადგილს სახელად ხილვა ღვთისა, რადგან თქვა: პირისპირ ვიხილე ღმერთი და გადარჩა სული ჩემი. ხედავ, როგორი კადნიერება მოაპოვებინა მას ამ ხილვამ. გადარჩა ამბობს სული ჩემი, რომელიც ლამის უკვე მკვდარი იყო შიშისგან. ღვთის პირისპირ ხილვას ეღირსა და ამის შემდეგ გადარჩა სული ჩემი. ამოუბრწყინდა მზე, როგორც კი გასცდა ღვთის ხილვის ადგილს. ხედავ, კაცობრივ უძლურებათა შემწყნარებელი უფალი როგორ ამბობს და აკეთებს ყველაფერს ისე, რომ თავისი კაცმოყვარება გამოავლინოს. და ნუ გიკვირს საყვარელო, ამგვარი დამდაბლების დიდებულება. გაიხსენე, რომ მართალ პატრიარქს, როდესაც იგი მუხის სიახლოვეს იჯდა, ღმერთი მწირის სახით, კაცად გამოუჩნდა ანგელოზებთან ერთად. ამით აჩვენა, რომ ოდესმე ის კაცობრივ სახეს მიიღებდა, ამით ადამიანურ ბუნებას ეშმაკის ძალაუფლებისაგან იხსნიდა და აცხონებდა. თუმცა ის დროსახეობრივად დასაწყისისა და მომზადების პერიოდი იყო. იგი ყველა პატრიარქს ხილულად ეცხადებოდა, როგორც ამბობს კიდე წინასწარმეტყველის მიერ.
მე ვლაპარაკობდი წინასწარმეტყველთა ბაგეებით და ვამრავლებდი ხილვებს. მაგრამ როდესაც მონის სახის მიღება ინება, ხორცი შეიმოსა ინუს არა ხილვაში, არა სახეობრივად, არამედ ჭეშმარიტად. მან იმდენად ისურვა ჩვენს ყველანაირ მდგომარეობაში გადმოსვლა, რომ დედაკაცისგანაც იშვა, ყრმობაც გაიარა, ჩვითაც შეიხვია, რძითაც იკვებებოდა და ყველა დანარჩენი გამოსცადა, რომ განგებულების ჭეშმარიტება დაემტკიცებინა და ერეტიკოსთა ბაგე დაეხშო. სწორედ ამის გამოს ძინავს მას ნავში, ამისთვის მოგზაურობს და ყოველივე კაცობრივს ითმენს, რომ ყველას წინაშე დაამოწმოს. სწორედ ამიტომ წარდგება იგი სამსჯავროზე და ჯვარზე, ამიტომ ეცმის. ამიტომ იღებს ყველაზე სამარცხვინო სიკვდილს. ამისთვის დაიდება საფლავად, რომ ყველას წინაშე გამოააშკარავოს განგებულება. მას რომ ჩვენი ხორცი ჭეშმარიტად არ მიეღო, მაშინ არც ჯვარცმა იქნებოდა, არც სიკვდილი, არ მოიკლებოდა და არც დაიფლებოდა. არც აღდგებოდა, ხოლო თუ არც აღდგებოდა, მაშინ არც სწავლება იარსებებდა მისი განგებულების შესახებ. ხედავ, რა სულელურ მდგომარეობაში ცვივიან ადამიანები, როდესაც საღვთო სწავლებას არ მისდევენ და ყველაფერს საკუთარი შეხედულებისამებრ წარმოიდგენენ ხოლმე? მაგრამ როგორც აქედან ჩანს, განხორციელების საიდუმლო მხოლოდ გარკვეულწილად განეცხადა მართალს, რამდენადაც საჭირო იყო იმის მისახვედრად, რომ მასზე ზეგარდამო განგებულება მოქმედებდა და რა უძლეველი იქნებოდა იგი ყველასთვის, ვინც მასთან დაპირისპირებას მოისურვებდა. თუმცა, მისი ხილვა შთამომავლობისთვის უცნობი რომ არ დარჩენილიყო, კოჭლობდა, ნათქვამია იგი ცალით ეძოთი. ამიტომ არ ჭამენ დღემდე ისრაელიანები მენჯის ძარღვს თეძოს სახსარზე რომ არის, რადგან შეეხო იგი იაკობის მენჯის ძვალს თეძოს სახსარზე. რადგანაც მართალს თავისი ცხოვრების დასრულების შემდეგ ამ ყვნიდან გასვლა ეწერა, ხოლო მისდამი ღვთის მზრუნველობა და ასეთი დამდაბლება მისდამი ღვთისა, მთელი კაცთა მოდგმის წინაშე უნდა გახმაურებულიყო, სწორედ ამიტომაა ნათქვამი. არ ჭამენ დღემდე ისრაელიანები მენჯის ძარღვს. რადგან ღმერთმა ებრაელთა უკიდურესი უმადურობა იცოდა თუ რა ადვილად ივიწყებენ ისინი სიკეთეს, ისე მოაწყო, რომ ამ ტრადიციის საშუალებით ღვთის ეს საოცარი ქველმოქმედება სამუდამოდ შერჩენოდა მათ მეხსიერებას. ამას წერილში ყველგან შეხვდებით. წესების დადგენის მიზეზი უმეტესად ისაა ხოლმე, რომ მომდევნო თაობა ფიქრობდეს ღვთის განგებულებაზე, რომ დავიწყებამ ისინი ძველ ცდომილებაში არ დააბრუნოს, რაც იუდეველ ხალხს დიახაც რომ სჩვეოდა. ეს ხალხი ასე ხშირად რომ ავლენდა ღვთის ქველმოქმედებისადმი უმადურობას, ამ განწესებათა გარეშე გაცილებით ადვილად ამოიგდებდა გონებიდან ყველაფერს, რაც მას მიაგო ღმერთმა. მაგრამ ახლა იმას დავაკვირდეთ, თუ როგორ შეხვდა იაკობი თავის ძმას. მას შემდეგ, რაც მომხდარმა ის საკმარისად ანუგეშა და აღთქმაც მიიღო, რომ სხვა ადამიანებზე ძლიერი და მტკიცე იქნებოდა, გაიხედა იაკობმა ნათქვამია და ხედავს მოდის ესავი 400 კაცით. გაუთავთავისა იაკობმა ბავშვები ლეას, რახელს და ორ მხევალს. წინ დააყენა მხევლები და მათი ბავშვები, მათ უკან ლეა და მისი ბავშვები, ხოლო სულ უკან რაქელი და იოსები. თავად კი მათ წინ გაემართა და ვიდრე მიუახლოვდებოდა, 7 გზის მდაბლად თაყვანისცა ძმას. შეხედე, მას შემდეგ რაც ბანაკი გაყო პირველ რიგში თავად მიდის შესახვედრად. ვიდრე მიუახლოვდებოდა 7 გზის მდაბლად თაყვანისცა ძმას, რათა მისი კეთილი განწყობა დაემსახურებინა, როგორც თავისი შესახედაობით, ისე თაყვანისცემით და მართლაც. სირბილით შეეგება ესავი, ნათქვამია გადაეხვია, ყელზე მოეჭდო, გადაკოცნა და ატირდნენ ორთავენი. შეხე, როგორ განაგებს ღმერთი, რასაც გუშინ ვამბობდი, ამჯერადაც იმავეს ვიტყვი. როდესაც ყოველთა მეუფეს სურს დაგვანახოს, რამდენად ზრუნავს ჩვენზე, იმ ხალხსაც კი, ვისაც ჩვენდამი მტრობა აქვს გულში, კრავივით უწყინარად აქცევს. შენიშნე, როგორ შეიცვალა ესავი. სირბილით შეეგება, ნათქვამია ესავი, გადაეხვია, ყელზე მოეჭდო, გადაკოცნა და ატირდნენ ორთავენი. ბოლოს და ბოლოს შვებით ამოისუნთქა მართალმა, შიში მოიცილა და ყოველგვარი საფრთხისგან გათავისუფლებული, უფრო გამხნევდა. აიხედა ესავმა და დაინახა ქალები და ბავშვები უთხრა, შენთვის ვინ არიან ესენი? როდესაც ძმის მრავალრიცხოვანი ოჯახი დაინახა, იგი გაოცდა და განცვიფრდა და კითხვა იმიტომაც ისურვა. და რაო მართალმა? შვილები, ამბობს იგი ღმერთმა, რომ უწყალობა შენს მორჩილს. შეხე, რა ძალა აქვს მის სიმშვიდეს და თავმდაბლური სიტყვებით, როგორ მოალბობს ძმის გულს. ახლოს მივიდა ლეაც თავისი ბავშვებით ურთ და თაყვანისცა. ბოლოს იოსები და რაქელი მივიდნენ ახლოს და თაყვანისცეს. უთხრა ესავმა, რა იყო მთელი ის ბანაკი, წინ რომ შემომხვდა. უთხრა, რომ მადლივ პოვო ჩემი ბატონის თვალში. ყურადღება მიაპყარ იმას, როგორ დაიმორჩილა ძმა სიმდაბლის ძალით. და იმასაც, რომ იგი ვინც მტრულად გაწყობილად მიაჩნდა, თავის მხრივ ისეთ სიმშვიდეს ავლენს, რომ მზადაა ყველანაირად მოემსახუროს მას. ესავე პასუხობს, არაფერი მაკლია ძმაო, შენე გქონდეს. იაკობი კი ამაზე არ ჩერდება და იმის საჩვენებლად რამდენად ძვირად უღირს მისი კეთილგანწყობა, ამბობს, არა. თუ მადლი მიპოვნია ჩემი ბატონის თვალში, მიიღე ჩემგან ეს წვენი, რადგან შენი სახე რომ დავინახე, გინდ ღვთის სახე დამენახოს და შენც წყალობით შემომხედე. მიიღე ჩემგან მოძღვნილი საჩუქრები ეუბნება იგი, რადგან ისე გამახარა შენი სახის ხილვამ, თითქოს ღვთის სახე მეხილვოს. მართალმა ეს იმისთვის თქვა, რომ განსაკუთრებულად იამებინა მისთვის და ძმური სიყვარულისთვის განეწყო. და შენც წყალობით შემომხედე. ანუ, ჩემთვის საამურად მოიქეცი.
მიიღე შენთვის გამოგზავნილი ეს მოსაკითხი, რადგან ღმერთმა მომხედა და ყველაფერი მაქვს. უარს ნუ იტყვი ამბობს იგი ამის მიღებაზე. ყოველივე ღმერთმა მიბოძა. იგია ყველაფრის მბოძებელი, რაც კი გამაჩნია. ამით იაკობმა შეუმჩნევლად მიანიშნა მას თუ ღვთის რაგვარი განგებულების ღირსი გახდა და თავისადმი განსაკუთრებული პატივისცემით განაწყო. არ მოეშვა და მანაც მიიღო. ხედავ, როგორია ეს ბოლო ცვლილება. უთხრა ესავმა: დავიძრათ და წავიდეთ. ანუ, ერთად განვაგრძოთ მოგზაურობა. მაგრამ იაკობმა შესაფერისი მიზეზი იპოვა. იცის ჩემმა ბატონმა უთხრა მას, რომ სათუთნი არიან ბავშვები და ცხვარ ძროხამაკე დამყავს. წინ რომ გავირეკო, ერთ დღეში გამიწყდება მთელი საქონელი. მე არ შემიძლია ჩქარი მგზავრობა, მე ნელა და დინჯად უნდა ვიარო ბავშვებისა და ფარის გამო, რომ მათ რამე არ ვავნო. შენ წადი და მე მას შემდეგ, რაც ბავშვებსა და ფარაზე ზრუნვას გავანაწილებ, სეირში დაგეწევი. ეს რომ მოისმინა, ძმამ უთხრა: ვინმეს მაინც მოგიჩენ ჩემი ხალხიდან, თან რომ მახლავს. ამ წინადადებით ის პატივცემასა და მსახურების სურვილს ავლენს. მაგრამ იაკობი არ იღებს ამას. რა საჭიროა? ამბობს, ოღონდ მადლივ პოვო ჩემი ბატონის თვალში. ანუ, მე ყველაზე მეტად შენი კეთილგანწყობის მოხვეჭა მინდოდა, რადგანაც ამას მივაღწიე, მეტი არაფერი მჭირდება. ხოლო იაკობი ნათქვამია კარვებისაკენ დაიძრა. აიშენა იქ სახლი და საქონელსაც დაუდგა კარვები. ამიტომაც უწოდა იმ ადგილს სახელად კარვები. როდესაც ეს გვესმის, ამ მართალს მიუბაძოთ და მისი მსგავსი სიმდაბლე გამოვავლინოთ. და თუ კი ვინმე ცუდადაა ჩვენდამი განწყობილი, მის ავ დამოკიდებულებას კიდევ უფრო მეტად ნუ გავამძაფრებთ. სიტყვასა და საქმეში გამოვლენილი სიმშვიდითა და სიმდაბლით ჩავახშოთ მტრობა და ასე ვუმკურნალოთ გაბოროტებულ სულს. ნახე რა ბრძენი იყო ეს მართალი, მისი სიტყვის მძლავრი ზემოქმედებით, როგორ მოლბა ესავის გული, იმდენად რომ იგი მზად იყო, ყველანაირად მომსახურებოდა მას და მის საპატივცემულოდ ყველაფერი გაეკეთებინა. და ჭეშმარიტად ისაა დიდი სათნოება, რომ მხოლოდ ისინი კი არ გვიყვარდეს და მხოლოდ მათ კი არ ვაამებდეთ, ვინც კეთილადაა ჩვენდამი განწყობილი. არამედ იმ ადამიანებსაც კი, ვინც გვებრძვის, ალერსით ვიზიდავდეთ. სიმშვიდეზე ძლიერი არაფერია. როგორც წყლის დასხმით ქრება ძლიერი ცეცხლი, ასევე ცეცხლზე უმეტესად მოგიზგიზე რისხვას აწყნარებს მშვიდად ნათქვამის სიტყვები. ამას კი ორმაგი სარგებელი მოსდევს. ჩვენ თვითონაც სიმშვიდეს მოვიპოვებთ და ძმის აღშფოთებულ სულსაც დავიცავთ გონების სრული დაკარგვისაგან. მართლაც მითხარი, განა არ განიკითხავ, არ ამტყუნებ შენს წინააღმდეგ განწყობილ და შენზე გაბრაზებულ ძმას. რად არ ცდილობ, რომ შენც ისევე არ მოიქცე და თვითონაც რად მრისხანებ. ცეცხლს ხომ ცეცხლი ვერ ჩააქრობს. ეს არაბუნებრივი იქნებოდა. ასევე რისხვასაც ვერაფრით დააცხრობ რისხვით. რაც ცეცხლისთვის წყალია, იგივეა მრისხანებისთვის სიმშვიდე და ალერსი. ამიტომაც უთხრა მოწაფეებს ქრისტემ: უკვე თუ გიყვარდენ მოყვარენი, ხოლო თქვენი რა ის სასყიდელი გაქუს? და იმისთვის რომ დაუდევარი ადამიანები მაგალითით დაერწმუნებინა, დაურთა: რამე თუ მეზუერეთაცა ეგრეთვე ყვიან. ანუ, განა დაუდევარი ადამიანები, ვინც არ უნდა აიღოს სწორედ ასე არ იქცევიან? განა ასეთივე გულმოდგინებით არ იქცევიან მეზუერეებიც? შენ ნახავ, რომ მეზუერეები სწორედ ამას აკეთებენ. მართლაც ხომ შეუძლებელია, რომ არ გიყვარდეს ისინი, ვისაც უყვარხარ. მე კი იმის სურვილით, რომ თქვენ უფრო მაღლა იდგეთ და უმეტესი გქონდეთ, მარტო ამას კი არ გიქადაგებთ, არამედ იმასაც, რომ მტრები გიყვარდეთ. ასევე ამ ნეტარმა იაკობმა, ვინც რჯულის მიღებამდე ცხოვრობდა, ვიდრე ამის შესახებ სხვათაგან მიიღებდა სწავლებას, შინაგანი განწყობით, თავისი უდიდესი სიმშვიდის მეოხებით, ჯერ ლაბანს სძლია და მერე საკუთარ ძმას. მართალია, მას ზეგარდამო ძალა შეეწოდა, მაგრამ მანამდე საკუთარი ძალისხმევა გამოავლინა. ასევე ჩვენც უნდა გვჯეროდეს, რომ როგორც არ უნდა ვეცადოთ, ვერასოდეს ვერაფერს ვიზამთ, თუ ზეგარდმო ძალა არ დაგვეხმარება. მაგრამ მეორე მხრივ, როგორც ზეგარდამო ძალის გარეშე ვერ შევძლებთ ვერაფრის სწორად გაკეთებას, ასევე ჩვენი მხრიდან შესაბამისი ძალისხმევის გარეშე ვერ ვეღირსებით ზეგარდამო შეწევნას. ამიტომაც ჩვენგანაც დიდი ძალისხმევაა საჭირო და მაღლით გარდამოვლენილი შემწეობაც აუცილებელია, რათა ჩვენი მცდელობითა და ღვთისკაცთმოყვარებით დღითი დღე სათნოებებს ვამრავლებდეთ და ამგვარად მოვიპოვოთ ზეგარდამო კურთხევა, რისი მიღწევაც ყველა ჩვენგან შეუძლია, მადლითა და კაცთმოყვარებითა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესითა, რომლისა არს, მამისა და სულისა წმიდისა თანა დიდება და უფლება, აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ.